საჩივრს ვაგზავნით საოლქო კომისიაში, უბნები არის დაკეტილი და თუ იქ არის თავმჯდომარე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, ერთი ვაჟკაცი, აგერ უშორი სიტყვებით ლანძღავს ჩვენს კომისიის წევრს. ფაქტები არსებობს კიდე დაკავშირებული იმასთან, პრობლემური საკითხები დაკავშირებული ამ გადასატან ყუთებთან. Ну, ჩვენ ყველა ესეთ გამოვლენას ვაფიქსირებთ, ვაწვდით და ვნახოთ შედეგი რა იქნება. მერც იმაში ვარ დარწმუნებული, რომ ესენი რაიმეს გამოსწორებას მოიწადინებენ. არ სურთერს პირიქით მედიან კონფრონტაციაზე. შეიძლება სადღაც გასული ვიყავ, მაგრამ სადღაც გასული. გასულა გასული. შესვენება მქონდა 5 წუთით არ შეიძლებოდა. ეს ვისი ნომერია? ეს არის ელენე გოგოლაძის. ვინ არის ელენე გოგოლაძე? ამ ნომერს რო დავრეკე, ხო? არ არსებობს ეს ნომერიო. ამ ნომერი არ არსებობს. არ სწორედ არის აკრეფილი. Извините. მერე უბანზე ვარ კომისიის წევრი თბილისიდან. ორჯერ ვიყავი ამ უბანზე, ისე გამოვიარე და ორჯერ დამხვდა, არ დამხვდა, ანუ მორიგეები. დღეს დავაფიქსირე, ანუ 2 საათზე მოვედი და არ დამხვდა და ახლა მეუბნება რომ გასული ვიყავი და თელი ალბათ 1 საათამდე აქ ვიჯექი. დამირეკა თავმჯდომარე გიორგის შადუნოვმა და მისაყვედურა, ანუ რატო იცავს შტაბის ინტერესებსო. მე აბსოლუტურად მოვასახე რომ საერთოდ არა რაშუაშია საერთოდ სტარბი, მე ვარ კომისიის წევრი და მინდა მუშაობ. საუბრის ბოლოს ძალიან გაბრაზებული, ნუ ეხა ტონზე აღავლაპარაკებთ, რომ ძალიან ცუდი ტონით მესაუბრა. საუბრის ბოლოს ანუ შემაგინა. მოხდარი არგირება და საჩვენ დაწერილი. 12 დღეა დავინიშნე კომისიის წევრად და ერთხელ ქონდა შეხვედრა მხოლოდ გიორგი ჩადნავთან, ანუ თავმჯდომარესთან. კომისიას თუ ქონდა სამუშაო შეხვედრები? არანაირი. ეჭირო შემეპარება, ანუ წლოვანების მიხედვით იმას ვიწერ და მე გადავამოწმებ. ახალციხის 31 უბანზე სიებში აღმოაჩინე 1926 წელს დაბადებული ადამიანი, რომელიც დავეჭდი, ცოცხალი იყო თუ არა, ამოუწერე, მივედი მისამართზე და აღმოჩნდა, რომ არის გარდაცვლილი. კომისიის თავმჯდომარე ბელა ავალიშვილი მეუბნება, რომ რა პრობლემაა, თუ არის გარდაცვლილი სიაში. მოვა და მისცემს ხმას, იყოს მერე, რა მოხდა? ცხადება ეხლა გაკეთებული გადასატანი ყოფისთვის უბანზე. Ну, мирим, да? Нато. Ара, ара, сажилу, да. Не китхэбит, да, нато. Ара, максут, да, нато. Карпи, ткон сахал да гарбит хам. Ара, сажилу. Тис мэй, ара, мак, кулеба, вимес вачуэн, саэсэ. Тис мэй, дэ, журналистэш. Карги, ткве, вин гитхрат, ром, амиси уплеба аргакут. Вин гитхрат, да, вин шемадгендине, аэксия, централма, саачима, комиссия, мэй. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ შეგადგენინათ გადასატანის არჩევნო ყუთისია? გადასატანის ყუთისიები ჯერ არ შედგენილა ჩემო პარკო. ცოტა ადრე ეგება ხოლმე, სანამ არჩევნები იქნება, ასე რომ გადასატანის ყუთისიები ჯერ არ შედგენილა. ხალბატონო ქეთინო, თქვენ ხომ ხართ კომისიის მდივანი? თქვენ უნდა იცოდეთ, რომ გადასატანის საარჩევნო ყუთისიები დგება განაცხადების და სატელეფონო ზეპირი განცხადების საფუძველზე. ანუ თქვენ ამბობთ, რომ დღეისთვის თქვენთან კომისიაში არცეთი განცხადება და არცეთ სატელეფონო ზარი არ გააქვთ? სატელეფონო ზარი და განცხადება კი ბატონო არის იმის საფუძველზე, ვინც გარდაცვლილია. ან კიდევ ვინც სიაში არის? გადასატანის საარჩევნო ყუთის განაცხადები მაინტერესებს რამდენი? ჯერ არცეთი განცხადება არ მოგვიქვით. და ზოგადად თუ იცით? ზოგადად ვიცით და ახლოებით ჩვენი პენსიონერები არიან. ისე ჯანმრთელობის გამო ვერ შეძლებენ გადმოსვლა 70-მდე ათია. ეხლა არ ვიცით რას გადაწყვეტავს საოლქო, როგორ იქნება მოგცემენ, არ მოგცემენ და შედარებით ამოვარჩევთ, იქნება შევძლოთ მე იმათი მოყვანა. თუ შეიძლება ამ ადამიანების სიაში შეყვანა როგორ ხდება ეგ? განცხადებით უნდა მოგმართონ და იციან ყველა. ანუ თქვენა ვინ გამოარჩევთ განცხადებები როგორ შემოვაიდეს? კი, უნდა მას ავქნათ, ეხლა აბა რა ვქნათ, თუ მაგდენს ვერ დავაკმაყოფილებთ 70 და გადასატან ყუთზე მარტო 27 კაცის უფლება გვექნება.
Mașin, ceaurnile, magram, sucole, ceaurnile, iar atia, dar verge tu, e hmaru, guricne. Ca să ai magram, ca nu ești cel mai bun. Am etapă ze, șeit lăbăi, tu cozut, da, atia, da, bine, ia magram. Achidan, aristrantin, nimeni, rumă, ce uzlia, ca atmosfera. Am tăușit că avem mai zdemaint, mi-a scăzut. Ostați, adam, ia nira, stai, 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 tu ubralodit, stai, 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 ara, zicșii, ceaterele, nu te-ai fi zicat, nu-i chile tu, că era, am tenit țară, dar rugur țară, magram, ceaterele, tu erai să arăți.